პედაგოგებს, რომლებმაც ზოგად პროფესიული უნარების კურსის პირველი ეტაპი უკვე გაიარეს, თებერვალში მეორე მოდულის ტრენინგი ჩაუტარდებათ. ასეთი ქვეყნის მასშტაბით სულ 9200 მასწავლებელია. ტრენინგები 20-ზე მეტ ქალაქში მდებარე პროექტის პარტნიორ სკოლებში გაიმართება. გადამზადების პროცესში მე-7 მე-12 კლასების მათემატიკის, ქიმიის, ფიზიკის, ბიოლოგიის, გეოგრაფიისა და ინგლისური ენის პედაგოგები ჩაერთვებიან. ტრენინგის განმავლობაში მონაწილეები გაეცნობიან და შეიძენენ უნარებს, როგორ გაითვალისწინონ სასწავლო პროცესში გენდერული და სოციალური ინკლუზიის საკითხები, ესე ძალიან მნიშვნელოვანია და გამჭოლ კომპეტენციად გასდევს ყველა ჩვენ ტრენინგ მოდულს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ტრენინგის შემდგომ დაგეგმილია ტრენინგის შემდგომი ეტაპი. ეს ტრენინგის შემდგომი ეტაპი გულისხმობს ტრენინგის შემდგომი საშინაო დავალების შესრულებას და სამუშაო ჯგუფების შეხვედრებში მონაწილეობას. პროგრამა ტარდება საბუნებისმეტყველო საგნის მასწავლებლებისთვის, ინგლისურისა და მათემატიკის მასწავლებლებისათვის. ჯერჯერობით ეს მასწავლებლები არიან ჩართული, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ გაფართოვდება სპექტრი და ყველა მასწავლებელს მოიცავს მთელი საქართველოს მასშტაბით.